როგორ ზრდიდნენ ქართველ საბჭოთა პერიოდში? ჩვენი სკოლა იყო პატარა რუსული სკოლა, ქართული სკოლაც. იმიტომ რომ იქ იყო რუსი ავტორების სახელმძღვანელოები ქიმიაში, ფიზიკაში, რუსეთის ისტორია, არა საბჭოთა კავშირის ისტორია, ძალიან ფრაგმენტული მარტო საქართველოს ისტორია და ხო თქვენ წარმოიდგინეთ პატარა წიგში მოთავსებული საქართველოს ისტორია, ეს არის თარიღები მხოლოდ. იმიტომ რომ ამ ფის მოყოლას ვერ ახერხებ იმდენი რამე ხდებოდა საქართველოს ისტორია. ხო, ვერ იტევს, ამიტომ ის მძიმე სასწავლიც იყო და შესაბამისად მასწავლებელი, რომელიც ამჩნევდა, რომ ხა მისი საშუალო მოსწავლე ვერ მოერეოდა ამოდენად თარიღების ზღვის დამახსოვრებას თავის გონებაში, ხანდახან აი ამ ნახევრად კლას გარეშე ლიტერატურას ტოვებდა კიდევ. ზოგიერთი მასწავლებელი, რა თქმა უნდა, თორე ხა ძირითადად ალბათ არა. და აი რა შეეხება აი ამ მოვლენას, რომ აქ იზრდებოდა რუსეთის მოქალაქე, რუსეთის გემოვნებით, იმიტომ რომ ის სახელმძღვანელოც კი, რომელიც ქართულ ლიტერატურას ეხებოდა, უნდა დაწყებულიყო ლენინის გამონათქვამით. მერე უნდა ვიღაცას ეთქვა, რომ გორკი მაგალითად აი ესეთ რამეს ამბობდა, სადღაც უნდა ყოფილიყო ჩართული პუშკინის და ლერმონტოვის გამონათქვამები, რომელიმე რუსი მეცნიერი აუცილებლად უნდა ყოფილიყო ლავუაზიეს სახელთან ერთად, არა მოხსენიებული. აქედან გამომდინარე, ქვეცნობიერად გონებაში ადამიანს ერთი მხრივ წაუკითხავდნენ აკაკი წერეთლის მშვენიერი ლექსიდან ფრაგმენტს, რომ ფუთხის ღირსი ხარ შენ საქართველო, და მეორე მხრიდან დიდი რამბებს, ასე ვთქვათ, დიდი რუსეთისა და დიდი ხო უფროსი ძმის და ნუ დიდი კულტურის შესახებ. მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ეს დიდი კულტურა ფაქტია რუსეთისა, არანაკლებ დიდია ჩვენი ქვეყნის კულტურაც, მაგრამ ასე თანაბარ დონეზე მიწოდება ნამდვილად არ ხდებოდა ამისი. თუმცა ჩვენი ინტელიგენციის, ჩვენი მეცნიერების, მასწავლებლების საქებრად უნდა ვთქვათ, რომ ისინი ყოველთვის ახერხებდნენ იმაზე მეტის გაკეთებას, რასაც უგეგმავდა მათ საბჭოეთი და დაუშვათ მოსკოვი. ანუ ისინი მაინც სამშობლოს სიყვარულით ზრდიდნენ ჩვენ ახალგაზრდობას, თუმცა ეს დაკავშირებული იყო დიდ სიძნელეებთან და იყო წლები, როდესაც ეს რეპრესიებთანაც იყო დაკავშირებული და ღია და ფარულ რეპრესიებთან.